იაპონელი სიტყვა ბეცბარა ნიშნავს, როდესაც ჩვენ ვეხარებით ჭამოთ, მაგრამ მაინც შეგვიძლია ვჭამოთ რაღაცა ტკვირეულები. როდესაც ჩვენ ვართ სუფრაზე, ან ბებოსთან ვართ, ანუ ყოველთვის იქნება ძალიან ბევრი სასმელი, ხომ? და ჩვენ ვიქნებით, ძალიან ბევრი ვჭამეთ და ვეღარ ვჭამთ. ჩემი კუჭი აპეტი გვდება და რაღაცა. და რომ მოგვიტანებენ დესერტის ტკვირეულებს, ხო, როგორც აი მაგალითად ნაყინი, ხილი, ფერამუში და ასე შემდეგ, კიდე ჩვენ ვიქნებით, ალბათ კიდე შეგვიძლია ვუჭამოთ. ცოტა შეგვიძლია ვუჭამოთ. ამ ფენომენის გამოსახატებად იაპონურ ენას აქვს სპეციფიკური სიტყვა ბეცბარა. იაპონელი სიტყვა ბეცბარა ნიშნავს, როდესაც ჩვენ ვეღარ ვუჭამოთ, მაგრამ მაინც შეგვიძლია ვუჭამოთ რაღაცა ტკვირეულები. ბეც ნიშნავს სხვას და ბარა ნიშნავს კუჭს ან მუცელს და პირდაპირ ითარგმნება როგორც აი სხვა კუჭი, სხვა მუცელი. საჩიმერიზე საჩიმერი, ხო? უსასრულო ღვინო, მოურნელი ჭაჭა. მიყვარს სუფრა.